გადავიფიქრე თურმე ესენი იყო აი ასე გამოწეული. ესენი შევწიე. ჩემი ლაროშეს, ლაროშ პოზეს, მე არ ვიძახი ლაროშეს მარტო. აქ ხო არის პომადა ლანეიჟი და ლაროშე და აქ ხომ არის ადგილი. ორი წუთი. აქ ასე ჩავტენე ეს. ჩავტენე. ხო, ეს აქედან გამოვიღე, აქ ჩავდებ ამას, პრაიმერია. საკმაოდ ბევრი არის გავს გათავებულს, მაგრამ აქ ჩავდებ ამ ბამ-ბამ კრიმს. ჩემს უსაყვარლეს ტონერს არასდროს დავტოვებ, ამიტომაც ესეც მიმაქვს, თან მინიატურულია. ამის დიდიც მაქვს, უბრალოდ პატარას წავიღებ. არ მინდა დიდი ადგილი დაიკავოს, თან ის საკმაოდ დიდია. და თუ რამეა ვიყიდე მინისოში ტონერი. ხო და ეხლა უკვე გადავიდეთ მაკიაჟზე, ჯერ გეტყვით რა პროდუქტებს წავიღებ და მერე ჩავალაგებ. რომელი ჯერია, ასე თუ აი ასე? იყოს ასე. ხო, ეხლა მაკიაჟი. წავიღებ Dior-ის პომადას, არა უშავს. წავიღებ Rare Beauty-ს ბლაშს მინიატიურულს და არა დიდს. კიდევ მინდა წავიღო მინიატიურულ ტუში, ხახუნ ამას აქვს შოკოლადის ზომი. ანუ ამასაც წავიღებ. ანუ მინიატიურულებია რა, ყველაფერი თითქმის. და ცოტათი მე Dior-ის გლოსი ტუშებს მიმწონს და თუ მინდა რომ ძალიან ნაჩრული იყოს, ამასაც. მაინც. დაიმახსოვრეთ, გლოსი ზედმეტი არასდროს არის. შემდეგი იქ ჩემი დაბადების დღეა და უნდა აღვნიშნოთ, ამიტომაც კონსილერი დამსჭირდება, იმიტომ რომ აქ ახლა რაღაცა პატარა ფილტრი მადავს და აი აქ შეიძლება breaking out მაქვს. კონტური, იმიტომ რომ ფიტ ქინა ვარ, ძალიან თეთრი. და ეს რაღაც კონტურს, როცა უნდა იცვლება, მაინც ყოველთვის ვხარობ. ანუ ზომა როგორ განსხვავდება? შეხედეთ. ამის წაღება არ მინდა, ძალიან ძალიან წითელია და ნახეთ როგორ მიმეღრებასავი. ეს და ეს უფრო კაი ფერია. Baby pink-ში გადადის. ამას ტანის შირმერება წავიღებ, აი ამ ძალიან ლამაზია. ხოლო ამას ზაღის. ამას წავიღებ პატარა ფუნჯად და ასეთ ფერი ახლია თითქმის. და დამავიწყე moisturizer-ს რო ორევან ხოლმე რაღაც glowy იმას, ეს არის მაგისი. ესეც მინდა. ეს მინდა რომ მის გადასანაწილებლად ეს ახალია, ცოტა აქ რაღაცა და ის ალბათ დაინახეთ რასაც გავდა. ანუ მაინც განახე.